Մեսալմեբիտ հետերշիա ստուդիա նումերի 8, რომელსაც დღეს სამშაბათს უძღვებით ჟურნალისტები ნათია მაზანაშვილი, თათია არაბიძე და ილია ჩაჩიბაია. გამარჯობა. მოგესალმებით. მეესალმებით მაყურებელს და რადიო მსმენელს. ტრადიციულად პატარა ანონსს გავაკეთებთ და გეტყვით, რომ წინ არის საინტერესოთ არის ჩვენ ვისაუბრებთ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე, რომელიც წლების განმავლობაში არის დაპაუზებული ყველა მიმართულებით. არაერთი ინსტიტუტი განიცდის რეგრესს და რომელსაც ყავს ერთადერთი პასუხისმგებელი გამხარი და ეს არის ქართული ოცნება დარჩით ჩვენთან წინ საინტერესოთ. Მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს. ასევე დღეს ჩვენ გადაცემაში ვისაუბრებთ მძიმე სოციალურ და ეკონომიკურ ფონზე, ასევე ვისაუბრებთ გამოსავლის გზებზე და ზოგადად ცდილობს თუ არა ხელისუფლება აი ამ პრობლემატური საკითხების მოგვარებას. გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი იქნება პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი გიორგი ლომია. გამარჯობა. მოგესალმებით ბატონო. ბატონო გიორგი, პირველ რიგში მინდა დავიწყოთ პოლიტიკური პროცესის ანალიზით. დღეს ჩვენ ხედავთ, რომ პრაქტიკულად იმ მნიშვნელოვან საჭირბოროტო თემებზე, რაზეც უნდა საუბრობდეს პრინციპში საპარლამენტო ოპოზიცია და ხელისუფლება, ეს თემები მეორე პლანზეა გადაწეული და ვიწრო პარტიული ინტერესებიდან გამომდინარე მსჯელობენ, აი თუნდაც დღეს საკანონმდებლო ორგანოში აკეთებენ განცხადებებსაც მხოლოდ იმის სასარგებლოდ, რაც აწყობთ თავად მათ. რა შემოგვთავაზა ქართულმა ოცნებამ ამ წლების განმავლობაში და საბოლოოდ რა ვითარებამდე მივედით ჩვენ? არსებობს თუ არა ქვეყანაში პოლიტიკური პროცესი, ჯანსაღი პოლიტიკური პროცესი? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს. სამწუხაროდ, ილია, უკვე დიდი ხანია პოლიტიკური პარტიები გადასულები არიან საკუთარი ინტერესების დაცვაზე, ანუ როგორც თქვენ ახსენეთ, ვიწრო პარტიული ინტერესის დაცვაზე და არა სახელმწიფო ინტერესების დაცვაზე. სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არის ის რეალობა, რა რეალობაში ვცხოვრობთ. რაც შეეხება დღევანდელ პროცესს, პოლიტიკურ პროცესს, მე გეთანხმებით, რომ ეს პროცესი გაჩერებულია ქვეყნისთვის, მაგრამ მიმდინარეობს კონკრეტულად რამოდენიმე პარტიისთვის, ასე ვთქვა. მაგრამ ჩვენ, როდესაც პასუხისმგებლობას ვაკისრებთ ქართულ ოცნებას, უდაოდ, რა თქმა უნდა, ხელისუფლებაში მყოფი პოლიტიკური ძალა აგებს პასუხს იმაზე, თუ რა ხდება ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ამაზე არ ვდაობ, მაგრამ მეორე მხრივ, მე შემიძლია პირდაპირ თქვა, რომ ოპოზიციაც არის, რა თქმა უნდა, პასუხისმგებელი. რა თქმა უნდა. ოპოზიციის აქტიურობა, ესე ვთქვათ, ბიცკს აძლევს ხელისუფლებას, რომ ან იაქტიუროს, ან პასიურ მდგომარეობაში დარჩეს, განიცადოს სტაგნაცია და წავიდეს ხელისუფლებიდან. ანუ სხვა ხელისუფლების შეცვლის სხვა ფორმატი არ არის, ანუ არის რევოლუცია, იქაც აქტიურობს ოპოზიცია, არის, ასე ვთქვათ, სიტუაციური მომენტის შექმნა, როდესაც ხალხი ისე უდგას ოპოზიციას გვერდში, რითაც ცვლიან ხელისუფლებას და ანუ სხვა, თუ ოპოზიცია არეაქტიურებს, სხვა გზა, თუ როგორ შეგვიძლია ჩვენ შევცვალოთ ხელისუფლება, სხვა გზას მე ვერ ვხედავ და დღეს ოპოზიციას ეკისრება არანაკლები, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობა ვიდრე ხელისუფლებას. თუმცა მე თქვენ გეთანხმებით, რომ ძალიან ცუდია, რომ ხელისუფლება გაყენებს ისეთ მდგომარეობაში, რომ შენ ფიქრობ მის შეცვლაზე, არა მასთან ერთად თანამშრომლობაზე, მასთან ერთად თქვა რაღაც პროექტების განვითარებაზე და ასე შემდეგ, არამედ შენ ფიქრობ მის შეცვლაზე, იმით რომ ზუსტად ეს პროექტი არ ვითარდება, რომლის პროექტის განვითარებაც შენ გინდა, რაც ქვეყანას სიკეთეს მოუტანს და ნუ ასე შემდეგ. როდესაც საუბრობთ ბატონ გიორგი ოპოზიციის ბრალეულობაზე, მე ვფიქრობ, რომ ესეც ქართული ოცნების წისქვილზე ასხავს წყალს, რეალურად მათ მიიყვანეს პროცესები ამ მდგომარეობამდე, რომ ნაციონალურ მოძრაობა ჯერ კიდევ რჩება პოლიტიკურ ასპარეზზე და სწორედ ამიტომ მთავარი ბრალეული ამ საკითხში არის ქართული ოცნება და მე გადაცემის დასაწყისშიც მინდა განმარტო, თუ რატომ ვიგულისხმენ და რატომ დაუკავშირე ყველაფერს, რაც ხდება ქართულ ოცნებას. ის, რომ პოლიტიკურ ველზე ჯერ კიდევ რჩება ნაციონალური მოძრაობა, ესეც ქართული ოცნების დაშვებული შეცდომა და ესეც იმ პოლიტიკის ნაწილია, რომელსაც 10 წლის განმავლობაში ატარებენ ისინი. როგორ ფიქრობთ თქვენ, აი ამ პროცესებიდან რეალურად ჩვენ ვხედავთ, რომ ყველა მიმართულებით პრობლემად გას, იქნება ეს ეკონომიკა, სასამართლო სისტემა, ნებისმიერ მიმართულებით პროცესები მიდის უკან და უკან, ჩიხშია თითოეული ინსტიტუტი შესული და ამაზე ამ გადაცემის ეთერში ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია. პრინციპში, თუ გადავხედავთ ახლო და შორეულ წარსულს არ აქვს მნიშვნელობა, არ არსებობს საკითხი, რომელიც გამოსწორების კეთავ
გავიდა ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში მარტივად რომ ვთქვათ. თქვენთვის სად არის გამოსავალი და იმაზეც მიდის დღეს უკვე აქტიურად საუბარი რომ ეს ყველაფერი შეუძლებელია მოგვარდეს უკვე. ისეთ პროცესებამდე ვართ მისული თუ არ ჩატარდება არიგარეში არჩევნები ხელახალი გამჭირვებული სამართლიანია თქო უნდა. ფიქრობ თუ არა რომ ამის აუცილებლობა დღეს უკვე დადგა ქვეყანაში? და აქვე ერთ დავამატებ თუ შეიძლება მე არ მინდა ისე გამოჩნდეს რომ თითქოს ამ ქვეყანაში მხოლოდ ნაციონალური მოძრაობაა ოპოზიცია. ეს ოპოზიციაც ორად იყოფა ხო? ნაციონალური მოძრაობა მასთან დაახლოებული პარტიები და ჯანსაღი ოპოზიცია და ჯანსაღ ოპოზიციაში ბუნებრივია პატრიოტთა ალიანსი იგულისხმება. ოპოზიცია ორ ნაწილად შეიძლება იყოფოდეს და სამ ნაწილადაც. არის ოპოზიცია, ვთქვათ, ნაცმოძრაობა, რომელიც თანამშრომლობს და შეკრულია ბუნებრივია ქართულ ოცნებასთან, მაგრამ მას თავისი ინტერესები აქვს და ცდილობს რომ თავისი ინტერესები დაიცვას და ამავდროულად ბუნებრივია იცავს დასავლეთის ინტერესებს. ანუ პროდასავლური პროდასავლურად ორიენტირებული ოპოზიცია. არის ოპოზიცია, რომელსაც უწოდოთ ჯანსაღი ოპოზიცია, ეს არის ოპოზიცია, რომელიც არ ემორჩილება არც ხელისუფლებას, არც რომელიმე სხვა ქვეყანას და ცდილობს რომ ქართული ინტერესები დაიცვას ყოველთვის, სადაც არ უნდა იყოს. პატრიოტთა ერთიანი ფრონტი, ხო? რუსეთში იქნება ის, დასავლეთში იქნება, რომელიმე სხვა დასავლეთის ქვეყანაში. ყველგან ცდილობს ისაუბრებს საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე და არსებობს კიდე მესამე ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ოპოზიცია, რომელიც შექმნა ჩვენმა ხელისუფლებამ, რომ დაანახოს ყველას, რომ ასეთი ოპოზიციაც არის. ეხლა მე არ მინდა დავასახელო, მე მგონი ხალხი მიხვდა, მაგრამ თუ უფრო ჩაეძიებიან, მიხვდებიან, რომ ეს ხელისუფლებამ შექმნა ეს, ვინაიდან ხელისუფლება სურს დაანახოს მსოფლიოსაც, დაანახოს თუნდაც მეზობლებსაც, რომ ის არის ჯანსაღი ხელისუფლება და არ ებრძვის ოპოზიციას სხვადასხვა სხვადასხვა ასე ვთქვათ იდეოლოგიის ოპოზიცია ყავს მას და ყველას ვითომ ეთანამშრომლება. რა თქმა უნდა, არ ეთანამშრომლება ყველას, ჯანსაღ ოპოზიციას არ ეთანამშრომლება. წინააღმდეგ შემთხვევაში სხვა რეალობას მივიღებდით ქვეყანაში, მაგრამ ოპოზიციას, რომელთანაც თანამშრომლობს ნაცმოძრაობას და რომელსაც თავიდან ბოლომდე აკონტროლებს, ამ ორ ძალას წინ წევს, ვინაიდან მას სურს, რომ როგორც გითხარით, დაანახოს მსოფლიოს, რომ ყავს ოპოზიცია, მაგრამ მეორეს მხრივ სურს, რომ აკონტროლოს თავიდან ბოლომდე. ანუ აი ასეთი ოპოზიციით ბუნებრივია ვერც ხელისუფლების შეცვლა ვერ მოხდება და ვერც ვერაფერი ვერ შეიცვლება ქვეყანაში უკეთესობისკენ. ანუ ეს ხალხმა უნდა გაეგოს. ასეთი ოპოზიცია დღეს ამბობს, რომ აი მთავარი საუბრის თემა რა არის? გამოუშვით სააკაშვილი, გამოუშვით გვარამია, წადით თქვენ ხელისუფლებიდან და ჩვენ უნდა მოვიდეთ. აი ამით შემოიფარგლება. ის კი არა რომ დღეს რა უჭირს მოქალაქეს, დღეს როგორი ეკონომიკური მდგომარეობაა ქვეყანაში და რა გამოსავალი უნდა შესთავაზოს პარლამენტმა, მთავრობამ, მოსახლეობას. დიახ. მთელი არსი ამაში მდგომარეობს, რომ დღეს, როდესაც დღეს კი არა და ყოველთვის, როდესაც ხელისუფლებაში მოდიხარ, შენ ფიქრობ არა იმაზე, როგორ ებრძოლო ოპოზიცია, როგორ შექმნა ილუზიური ოპოზიცია, რომ ეს ნიშა დაკავებული იყოს და სხვა უკონტროლო ოპოზიცია არ შეიქმნას. ამით კი არ უნდა იყოს დაკავებული რეალურად, უნდა იყოს დაკავებული იმით, რომ გადაჭრა სხვა და სხვა პრობლემა. თუმცა ეს ხელისუფლების არ ატარდებს, ბატონო. არ ატარდებს? არც არასოდეს არ ატარდებს. არ ატარდებს. მე გეუბნებით კლასიკური მაგალითი ხელისუფლების, რომელიც ზრუნავს თავის ხალხზე. ანუ ის უნდა ფიქრობდეს, როგორ გამოიყვანოს გაჭირვებიდან ქვეყანა და არ ჩააგდოს ისეთი საფრთხის ორმოში, თქვა, რომლიდანაც შეიძლება ვერ წამოვიდეს ქვეყანა და ამაზე უნდა ზრუნავდეს. მაგრამ ჩვენ გვახსოვს ძველი ხელისუფლება, რომელიც იყო დაკავებული მხოლოდ იმით, რომ აწონებდა თავს დასავლეთს და დემოკრატიის შუქურაკი შეარქვეს. აი დღესაც გრძელდება. სააკაშვილს მე განმარტავ რას გულის. დემოკრატიის შუქურა შეარქვეს ადამიანს, რომლის მართველობის პერიოდში უამრავი ადამიანი ახალგაზრდა 150-ზე მეტი ჩაცხრილეს ქუჩაში, უამრავი ხალხი გაუპატიურეს ციხეში, უამრავი ბიზნესი გადაიფორმეს. ანუ ფაქტიურად დიქტატურა და ტირანია იყო ქვეყანაში და ასეთ ადამიანს ჩვენ ვეძახით ტირანს, ჩვენ ვეძახით დემოკრატიის შუქურას. რა ხდება დღეს? დღეს არ ხდება. ეს ბატონ გიორგი, ქართული ოცნების ბრალია სწორედ ასე, რომ ნაციონალური მოძრაობა და კერძოდ სააკაშვილი აი ასე ახყავთ ზოგიერთებს ცაში, ხომ? ანუ ეს არის თვითონ ქართული ოცნების ბრალი, რასაც დღეს. დიახ, მაგრამ ეს დღეს, მაშინ ხო არ იყო ქართული ოცნება? ეს არის დღეს. მე რის თქმა მინდა, რომ არსებობს ორ მაგის, სამ მაგის სტანდარტი, რომელიც მოდის დასავლეთიდან. დასავლეთ სურს თავისი კაცი სათავეში, ქვეყნის სათავეში და სულ ერთია რა, როგორ მოექცევა ის საკუთარ ხალხს. აი მე ხშირად მომყავს ხოლმე მაგალითი, მაგალითად საუდის არაბეთის, ხო, რომელიც პარტნიორია ამერიკის შეერთებული შტატების და
Amerika arazdros ar saubrobs Saudis Arabetshi aris tu ara demokratia, irgova tu ara adamianis uplebebi, gamokhatvis tavis upleba arsebobs tu ara, es sakitkhebi ara interesebs. Ara interesebs rato. Rato, kho. Ძალიან რთული ვითარებაა საუდის არაბეთში. სხვათაშორის საუდის არაბეთის პრინცმა რომ უარი უთხრა ბაიდენს საუბარზე, თქვენაც უნდა გესმოდეთ, რატო? საუდის არაბეთში ასევე არის ეგრეთ წოდებული ოპოზიცია, თავის დროზე როგორც სირიაში შეერთებულმა შტატებმა შექმნეს ოპოზიცია, რომელიც მერე იგილში გადაიზარდა და მუსლიმ, რა ქვია, ისლამური სახელმწიფო შექმნა, ანუ ტერორისტული ორგანიზაცია ფაქტიურად, ანალოგიურ პარტიზანულ დაჯგუფებას ისინი აძლიერებენ და აფინანსებენ საუდის არაბეთში. ეგ იცის ბუნებრივია საუდის არაბეთის პრინციპებს და მთავრობამაც. აქედან გამომდინარე, მათ პირდაპირ წაუყენეს ეს ბრალი ამერიკას და უთხრეს, რომ ჩვენ ვიცით, ვინ ამარაგებს იარაღით და ფულით ამ ხალხს. აქედან გამომდინარე, ანუ მე რითმა მინდა მანამდე არ საუბრობენ ამაზე, სანამ არ გაძლიერდება ის პოლიტიკური ძალა თუ დაჯგუფება, რომელსაც მერე უკვე იმის უნარი ექნება, რომ ჩამოაგდოს არსებული მართველობა და ჩაანაცვლოს საკუთარი, ესე ვთქვათ, მარიონეტულ მართველობი. ანუ მანამდე არის საუბრობენ. თქვენ სწორად ბრძანეთ ის, რომ აი არის პოლიტიკური პარტიები, რომელიც პატრიოტთა ერთიან ფრონტში შედის და ჩვენ არავისთან არ თანამშრომლობთ გარდა საქართველოს ინტერესებისთვის მოქმედებისაო. ეს ხომ ბრძანეთ, ხო, ბუნებრივია ხალხთან. ზუსტად ასეთი ძალები არაწყობს დასავლეთს და არც მათ აფინანსებს, არც მათ ეხმარება. პირიქით ფული იხარჯება თქვენს წინააღმდეგ საინფორმაციო პროპაგანდაში, რასაც ცდილობს არაერთი მედია საშუალება, არასამთავრობო ორგანიზაცია და მათ შორის სოციალური სიუჟეტები მიეძღვნა ამ კვირაში იგივე მედიის განვითარების ფონდის ამ ვითარებაში ბატონო, როგორ წარმოგიდგენიათ, რომ გარდატეხა მოვახდინოთ, რომ აი ამ ხელა მანქანა ებძვის ახლა პატრიოტთა ერთიან ფრონტს და კონსერვატიულ ფლანგს საერთოდ და ეს როგორ უნდა გარდავტეხოთ, რომ ხელისუფლებამდე მოხდეს თქვენი მისვლა? Ну, პირველ რიგში ხელისუფლებამ უნდა შეწყვიტოს ბრძოლა. შენ დღეს ყველაზე მეტად გებრძვის ხელისუფლება. მაგრამ ხელისუფლება შემდგომში რას გეუბნება, თუკი კითხვას უსმო, თქვა, რატომ მებრძვინე? მე ხო არ ვარ ქვეყნის მტერი, ხო, რატო? ის გეუბნება, რომ რა უკნა მაძალებს დასავლეთი. ანუ ადვილი პასუხია, დასავლეთი მაძალებს. ესე იგი, შენ მოქმედებ შენი ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ, მხოლოდ იმიტომ, რომ გაძალებს დასავლეთი. დღეს მე მანადგურებ სხვა, ხვალ სხვა კონსერვატიულად მოაზრომდე ხალხს გაანადგურებ და მიიღებ საქართველოს, რომელიც სურს დასავლეთს და დასავლეთს, საქართველოს, რომელიც სურს დასავლეთს, სურს თუ არა ქართველ ხალხს? ეგ უნდა კითხო ხელისუფლებაში, როცა ხარ და ქართველი ქვია, პირველ რიგში ხალხს უნდა კითხოთ, როგორი საქართველო გვინდა. თუ ჩვენ გვინდა დასავლური საქართველო, ეს არის ესეთი საქართველო. თუ ჩვენ გვინდა ნეიტრალური საქართველო, გვინდა რუსულ, თუ გვინდა რომ რუსეთთან ვიყო დაახლოებულები და რუსეთის ფედერაციაში ვიყოთ, ხალხმა თავის ხმა მოიღოს, თქვას გვინდა, მაშინ ესე იგი ესეთ, მაგრამ მე არ მინდა არც რუსული სახელმწიფო მინდა და არც დასავლური სახელმწიფო მინდა. მე მინდა ქართული სახელმწიფო. და ეს უნდა სწორედ ბატონ გიორგი მოსახლეობასაც, იმიტომ რომ არსებობს ვიდეო აუდიო ჩანაწერები, არსებობს სხვადასხვა გამოკითხვები, ხომ, სადაც მოსახლეობა ღიად საუბრობს და არერიდება ამაზე, არაფერს არერიდება, ხო? თუმცა ხელისუფლება ამას არ ფიქრობს. ხელისუფლება არასდროს არ ეკითხება მოსახლეობას, არაფერს. ანუ მხოლოდ თავიანთი ინიციატივით და ხალხიც ბრაზდება ბოლოსდაბოლოს, ხო? როდესაც არავის არაფერს არ ეკითხებიან. ძალიან ცუდია, რომ ხალხს არ ეკითხებიან, გუნებრივია, მაგრამ ბევრს არ ესმის თუ რას ნიშნავს დაახლოება თუ ან დასავლეთთან ან რუსეთთან და რას ნიშნავს ნეიტრალიტეტი. ეხლა მოდით არაერთხელ გვისაუბრია ამ თემაზე ზედაპირულადაც, ცოტა უფრო ჩაუღრმავდეთ თემას. ჩვენ პრორუსული ძალა კი არა ვართ. ეხლა ცდილობენ რომ იარლიკი მოგვაკერონ, რომ აი პრორუსული ძალა. მაშინ რა განსხვავება აქვს? ერთს უნდა ევროპა, ერთს უნდა ამერიკას, მეორეს უნდა რუსეთი. არ გვინდა ჩვენ რუსეთი. მაგრამ არც იმ დოზით ამერიკა მინდა ან ევროპა, როგორც გვთავაზობენ. იმიტომ ვამბობთ ნეიტრალიტეტს. მაგრამ რუსეთი, მე რომ მკითხო, რუსეთი არ უნდა განადგურდეს. რუსეთი არ უნდა დასუსტდეს. ეხლა ზოგიერთს გონია ქართულს გულისხმობ, რა რო, შენ თუ არ გინდა რუსეთი დასუსტდეს, შენ ხარ პრორუსი, შენ ხარ პუტინისტი და ასე შემდეგ. არა, მეგობრებო, ქართველი რო ვარ და საქართველოს რო ვზრუნავ, იმიტომ არ მინდა რომ დასუსტდეს რუსეთი. დასუსტებული რუსეთი ნიშნავს საქართველოს ოთხ ნაწილად დაყოფა. იმიტომ რომ ჩვენ ისეთი მეზობლები ვარ, ეხლა მე თქვენ ელემენტარულ მაგალითს მოგიყვანთ. თურქეთზე როცა ვსაუბრობთ, ზოგიერთს გონია რომ ჩვენ თურქოფობები ვართ და გვეზიზღება. არა, პირიქით. თურქეთის მაგალითზე ყოველთვის ვამბობ, რომ ეს არის ქვეყანა, რომელიც ევაჭრება ყველას, მათ შორის ამერიკასაც,
და თუ ეს არ არის თურქეთის ინტერესებიდან გამომდინარე რაღაცა მოქმედება, რომ ჩაიდინოს თურქეთმა, მაგას ვერ აიძულებს. ამერიკამ ვერ აიძულა თურქეთს ნაბიჯის გადადგმა დასავლეთისკენ, როცა მან უთხრა, რომ ჩვენ ვერ მოკიდით F-35-ს და პატრიოტებს, აქედან გამომდინარე თურქეთმა თქვა, რომ თუ ვერ მომყიდი და არ მომყიდი, მაშინ სულ არ მაინტერესებს, რომ ნატოს წევრი ქვეყანა ვარ, მე ვიყიდი S-400-ებს, ანუ საზღვაო დანგარებს რუსებისგან. Და სანქციები დაუწესეს, მე მოუხსნეს. რატო? იმიტომ რომ თურქეთი არის სტრატეგიული პარტნიორი. თურქეთმა ეს იცის. თურქეთმა იცის, რითი უნდა ევაჭროს დღეს მაგალითად, როდესაც ევროკავშირზე დადგა საკითხი, ისე ბოდიში ნატოს ალიანსზე დადგა კითხვა, შევა თუ არა ფინეთი და შვედეთი, თურქეთმა დაბლოკა. რატო? იმიტომ რომ თურქეთმა თქვა, გიულენის მომხრეები შეიფარეთ, არ გადმოგვეცით. და მფარველობთ ქურთისტან მის მუშათა პარტიას. და განცხადება გაკეთეთ, დაასრულეთ ბატონო გიორგი, იგივე საკითხთან დაკავშირებით ერდოგანთან. ანუ ის თქმა მინდა, თურქეთს არ ერიდება პირდაპირ განაცხადოს პრეტენზიები, თუ რის გამო ის ჩადის ამ საქციელს ან სხვა საქციელს. იმიტომ რომ ის გეუბნება რას? ჩემ ქვეყანას დღეს ასე ჭირდება და არ მაინტერესებს თქვენ რა გჭირდებათ. ჩვენ როგორ მოქმედებთ? ანუ ის იცავს თავისი ქვეყანას. ჩვენ როგორ მოქმედებთ? თქვენ რა გჭირდებათ? გვითხარით და არ გვაინტერესებს ქართველ ხალხს რა ჭირდება. ანუ აეგ არის განსხვავება. თურქეთი არის მაგალითი. ბოდიში დავამთავრე თურქეთთან. თურქეთი არის მაგალითი, მაგრამ უყუროთ რა ხდება. რომ დასუსტდეს რუსეთი და რუსეთი აღარ იყოს შემაკავებელი ძალა, თურქეთი წაიღებს აჭარას. ამაზე უკვე დიდხანს საუბრობდა და ამას არ მალავენ. ჩვენ ზოგიერთი ქართველი რომ ამბობს, რომ რასისულელია, ვინ წაიღებს. იმიტომ კი არ წაიღებს, რომ შენ უნდა რომ დაგაზიანოს და გაგამწაროს და არა, მას ეს ინტერესი კი არ აქვს. მას აქვს ინტერესი დაიბრუნოს, როგორც ის თვლის, ის ძირძველი ტერიტორიები. და სკოლებშიც კი ასწავლიან, რომ თურქმენს ძირძველი ტერიტორიები. ანუ ის ერთის ხრივ გეუბნება ხალხმა, მე თქვენ არაფერს გერჩით. და ჩვენს გვესმის, რომ თურქი არ უნდა რომ მე გამამწაროს, მაგრამ ტერიტორიას რო წამართმევს. მითხარით, გამწარდებით ჩვენ, ესე ვთქვათ, შემწუხდებით ამ პროცესზე, თუ უბრალოდ ვიტყვით, ნუ კაი, რადგან შენ არ გინდა რომ გამამწარო და ეს მიზანი არ ქონია, მაშინ წაიღე. რა თქმა უნდა, არა, მაგრამ ის თავის მიზანსაც, მისი ამოცანა არის კონკრეტული, ის არის ორიენტირებული კონკრეტულ შედეგზე. ჩვენ რაზე ვართ ორიენტირებული, კაცშუმა ვერ მითხრა. იმიტომ რომ მოქნილი პოლიტიკა ძალიან კარგია, მაგრამ მოქნილი პოლიტიკა კარგია მაშინ, როცა ამ მოქნილ პოლიტიკას იყენებ ქვეყნის სასარგებლოდ და ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. თუ ეს მოქნილი პოლიტიკა გამოიყენება მხოლოდ შენი ჯიბის გასავსებად, ეს ქვეყანას ბუნებრივია ყოველთვის დაბრუნება. თურქეთი შედეგს 33% აქვს ჩვენ ტერიტორიაზე. კი, აი ისტორია ნათია, 33%-ა ოკუპირებული თურქეთის მიერ და საქართველოში ამაზე მსჯელობაც კი თითქოს ტაბუდადებულია, ხო? ეს მიწები აღიარა გაერომ თურქეთის ტერიტორიად და მოდით აღარ ვისაუბროთ ამაზე. ასეთია თითქმის ყველას პოზიცია, მაგრამ აფხაზეთიც რომ 100 წლის შემდეგ აღიაროს გაერომ ჩვენ რა უნდა დავთმოთ და მივიჩნიოთ დაკარგულად და ჩვენ სკოლებში თუ ასწავლიან ბავშვებს იმას, რომ თურქეთის საქართველო რამხელა ტერიტორიაა და რამდენი ადამიანია იქ დარჩენილი, როდესაც ეს მიწები ოკუპაციაში მოექცა თურქეთის მხრიდან. ერთსაც ვიტყვი თუ შეიძლება, სხვათა შორის მაისის თვეში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით თურქეთიდან შემოვიდა 400-მდე პროცენტით მეტი მოქალაქე საქართველოს ტერიტორიაზე და უმეტესობა ბუნებრივია ბათუმში და აჭარაში გაჩერდა და აჭარასთან მიმართებაში თურქეთის პრეტენზიებიც ჩვენ ვიცით, ხო, როგორია. აქ ამ კუთხით რა პოლიტიკაა თქვენი აზრით საჭირო, ამაზეც რომ გვიპასუხოთ და თათრიას კი ბატონო ილიას. გისმენთ? მოკლედ, ბატონო გიორგი, ილიას შეკითხვის შემდეგ მე მინდა დაუბრუნდეთ ისევ შიდა პოლიტიკურ პროცესებს და ყურადღება გავმახოთ, რა ხდება ამ დროისთვის პარლამენტში. ეს არის მთავარი შეკითხვა პრინციპში, რომელიც აქვს საზოგადოებას და დღესაც, აი როგორც დასაწყისში აღვნიშნეთ, დღესაც გარკვეულ საკითხებზე მიმდინარეობს მოლაპარაკებები საკანონმდებლო ორგანოში, თუმცა ტრადიციულად აზრთა სხვადასხვაობა ევროკავშირის თემა მინდა წამოვწიოთ, მას შემდეგ რაც უკვე ილია შეკითხვის უპასუხებს თქვა. რაც შეეხება ბათუმის თემას. მე ხო თურქეთი მაგალითად შემთხვევით კი არ მოვიყვანე. მე ძალიან დიდ პატივს ვცემ თურქეთის ამ პოლიტიკას. რატო? იმიტომ რომ ის თავის ქვეყანაზე ზრუნავს. აქ უკვე პატივისცემის გარეშე უბრალოდ არ შეიძლება რომ შენ თქვა შეხედო მის ნებისმიერ გადადგმულ ნაბიჯს. მაგრამ რაც შეეხება ჩვენთან მიმართებაში, როგორი ქცევიან, უყურეთ ძალიან ჭკვიანურად. აი თქვენ რაც ახსენეთ, ხო? რისთვის კეთდება ეს ყველაფერი? რაც შეიძლება მეტი მოქალაქე გაჩდეს
Açaris regionchi, romelsats upleba ak miigos monatsileoba Açaris archevnebshi, rom umagles sabchoshi mokhleba didi raodenobit pro turkuli rakvia adam ideologiis adamiane, romelits mere ubrod miigebs gadatskotilebas, anu umagles sabcho miigebs gadatskotilebas, chaatareben referendums და გამოეყოფიან გამოვლენ საქართველოს შემადგენლობიდან. თუკი ეს პროცესი გაგრძელდა, ხომ ეს შეიძლება იყოს უარესი სცენარი? ამის უფლება აქვთ და აღმოჩნდებიან თურქეთის პროტექტორატის ქვეშ. ეხლა ისმის კითხვა, რამდენად რეალურად ვდგავართ ამ საფრთხის წინაშე? ეხლა ბევრი ადამიანი ხო გვიყურებს ჩვენ გვისმენს და ზოგ შეიძლება აღჯერა და არ გონია. ბევრმა თურქმა მოიგო აჭარაში ტენდერი, სახელმწიფო ტენდერი, პლუს ამას ბარები ძირითადად თურქების არის იქ, ასევე იხსნება მეჩეთები, სასტუმროები, ანუ მე რისი თქმა მინდა ბატონ გიორგი იმის, რომ მაყურებელმა სწორად გაიგოს, უფრო მეტი დამსაქმებელი, უფრო მეტი კაფის მეპატრონე, რესტორნის მეპატრონი არის თურქი, ვიდრე აჭარელი. ქართველი. ქართველი. რა თქმა უნდა. ზუსტად ამ გზით შემდგომში შეძლებენ რეფერენდუმის მოგებას. ანუ პრო თურქული და თურქული იდეოლოგიის მქონე ხალხი მოიგებს რეფერენდუმს ზუსტად იმის გამო, რომ თურქს აქვს გახსნილი ბარი, რესტორანი თუ სხვა რაღაც საწარმო გახსნა, ფაბრიკა არა აქვს მნიშვნელობა, სასტუმრო, მასთან მუშაობენ ქართველები, რომელსაც ეშინიათ სამსახურის დაკარგვა და ეხლა მათ თუ ეთქვიან, რომ იცი რა არის, თუ ჩვენ ეხლა წავაგებთ მაგალითად ამ არჩევნებში, თქვენ უმუშევრები დარჩებით. ბუნებრივია, რომ ის ხალხიც იქნება ჩართული ამ ეს ირიბად რომ ვთქვათ, გაყიდვაში, აჭარის გაყიდვაში, უღონც გაუაზრებლად, ვინაიდან მათ უბრალოდ არ ენდომებათ სამსახურის დაკარგვა. მაგრამ ამას თავი დავანოთ, მე სხვა რამეს ვთქვი, თურქეთი ძალიან ჭკვიანურად მოქმედებს. რეფერენდუმის გზით მიღებული გადაწყვეტილება უკვე ვერ გასაჩივრდება და საქართველოს პრეტენზია ვერ ექნება, რატო? თურქეთი ეტყვის, რომ ჩემ გარაგინად ხალხმა მიიღო ეს გადაწყვეტილება. და ჩვენ ვიცით ხო, რომ გაეროს ერთ-ერთი სტატის მიხედვით, უმცირესობა, ნაციონალური უმცირესობა თუ კი გადაწყვეტილებას მიიღებს, შენ მის წინააღმდეგ უკვე ვეღარ მიდიხარ, იმიტომ რომ ამ მის გადაწყვეტილებას იცავს გაერო და საერთაშორისო საზოგადოება. ეხლა ჩვენ საერთოდ მივდივართ და რა უნდა გავაკეთოთ, როგორ შეიძლება ჩვენ გამოვიდეთ ამ საფრთხიდან დღეს მაგალითად? მე სხვა ტელევიზიითაც მისაუბრია, რომ ვინც მიიღო მოქალაქეობა და უფლება, რომ აჭარის რეგიონში მიიღოს მონაწილეობა აჭარის არჩევნებში 2003 წლის შემდეგ, ეს უფლება ჩამოერთვას, ანუ საქართველოს მოქალაქე რჩება, უფლება აქვს მიიღოს მონაწილეობა საპარლამენტო არჩევნებში, როგორც მე მაგალითად ხო ვერ ვიღებ მონაწილეობას აჭარის არჩევნებში, ვერც თქვენ ხო ასეა? ანუ მე ხო არ ჩივარ, ჩემ დისკრიმინაცია რატო, მაგრამ ეს დისკრიმინაციული მუხლე რატო არ მაქვს უფლება მივიღო მონაწილეობა? არა მაქვს, იმიტომ რომ ეს არის ავტონომიური რესპუბლიკა, ხო? მაგრამ ისმის კითხვა, რატომ არ შეგვიძლია ჩვენ, რომ იმ ხალხს, რომელიც შევიდა აჭარაში და მიიღო ეს უფლება 2003 წლის შემდეგ, ჩვენ ჩამოვართოთ ეს უფლება და დარჩეს საქართველოს ისეთივე მოქალაქედ, როგორიც ვარ მე, თქვენ და დანარჩენები? აი მე ახლა ერთი რამ მინდა გკითხოთ. ბათუმის მოსახლეობა წარმოადგენს 152000 ადამიანს. აქედან ალბათ 40000 მაინც არის თურქი, ხომ? სააკაშვილმა მხოლოდ 30000 მიანიჭა მოქალაქეობა. მაისის თვეში 65000 ადამიანი შემოვიდა. ბოდიში ილია, ნუ ჩვენ ამ შემთხვევაში ბათუმზე კი არ უნდა საუბრობდეთ, არამედ აჭარის რეგიონზე. რა თქმა უნდა, ბევრად მე უბრალოდ სხვა სურათის დანახვას ვფილობ ამ ცოტას, ესეც გამოგვადგება ეს მაჩვენებელიც. 152000-დან თუ არის ვთქვათ 120000 ბათუმის ადგილობრივი ძირძველი მკვიდრი, ამას დამატებული 90000 თურქი, ხომ? ანუ მალე ისე იქნება, რომ ბათუმის მოსახლეობა ადგილობრივი ძირძველი ქართველი აჭარელის ნაცვლად უმრავლესობაში იქნება იქ თურქი. აი ამ სურათამდე მივდივარ. რა არის გამოსავალი? საზღვარზე არ უნდა შემოუშვა სახელმწიფომ თუ რა უნდა უკვე? არა, სახელმწიფომ შეიძლება შემოუშვა. ჯერ ერთი ჩვენ ეს უპრაგმატო არ უნდა ვარიგებდეთ მოქალაქეობას, ზოგადად საქართველოს მოქალაქეობას. ეს ერთი, მაგრამ მეორე, რაც გითხარით რა, მათ არ უნდა კონდეთ უფლება მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა აჭარის რეგიონში. ეს არის პირველი, რაც უნდა გაკეთდეს. და მე თანდები სხვადასხვა ნაბიჯები. ეს ერთი. მეორე, უყურეთ მე რას ვამბობ. ამ გზით მოპოვებული აჭარის რეგიონი თურქეთისთვის იქნება როგორი ლუკმა იქნება, იცი რომ ვერავინ ვერ შეედავება. და აქ ბევრი ქართველი მე შემდგომში გეტყვის რაღაც, რა ჯარით შემოგივიდა, შემოგივარდა ჯარით,
ძალი მაგართვა, როგორც რუსეთმა და რუსეთი ისე მტრად დარჩება, ის იქნება ისე შენი სტრატეგიული პარტნიორი. თუმცა გადამოწეული ცოტა კი არა და კარგი. და ამავე დროს თურქეთს უფრო მეტი აქვს ოკუპირებული ჩვენი ტერიტორიების, ვიდრე რუსეთს და ნელ-ნელა მიმდინარეობს აღდგენა. ასე ამ საკითხში საქართველოს ხელისუფლება ამ წლების განმავლობაში მე არ მახსენდება არც ერთი გამოსვლა გნებავთ საკანონმდებლო ორგანოში გნებავთ რომელიმე შეხვედრის დროს, სადაც ამ მიმართულებით თურქეთი იყო ნახსენები და ეს დიდი ტრაგედია ალბათ დამეთახვებით. ეს იგრძალება. ისტორიული მეგობარია ირონიით. თურქეთზე საუბარი, რომელიმე ევროკავშირის ქვეყანაზე საუბარი. Ну, ამერიკაზე უკვე აღარ. ყველაფერი არის აგზავნული. შეგიძლიათ ისაუბროთ რუსეთზე, რა თქმა უნდა, სერბეთზე, იმიტომ რომ მოკავშირეა. უნგრეთზე შეგიძლიათ ისაუბროთ, მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირის ქვეყანა არ მოსწონს ახლა დასავლეთს, ამიტომ შეგიძლიათ ისაუბროთ, მაგრამ არა იმ ქვეყნებზე, რომლებსაც ასე ვთქვათ, თვლიან ამ დიდი, ესე ვთქვათ, დიდი დაჯგუფების ნაწილად. აქედან გამომდინარე, ჩვენ არავის წინაშე ვალდებულება არ გვაქვს გარდა ჩვენი მოსახლეობისა. სიმართლეს რო ჩვენ საუბრობ და ლაპარაკობ სიმართლეს. ეს სიმართლე რატო მოდის ჩვენგან სიმართლე და სხვები ამას მალავენ. იმიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ არ გვყავს პატრონი უცხოეთში, ჩვენი პატრონი არის ჩვენი ხალხი. აქედან გამომდინარე, ხო ხალხს ვერ მოვატყუებთ, ვერნებით სიმართლეს და მათ პატრონები ყავთ. ზოგს ვაქფია, ევროპაში ყავს პატრონი, ზოგს თურქეთში, ზოგს ამერიკაში. აქედან გამომდინარე, მათ გაუჭირდება სიმართლეზე საუბარი, მათ უნდა ისაუბრონ იმ თემებზე და კონკრეტულად ის რიტორიკა უნდა გამოიყენონ, რა სურს დასავლეთს. რაც ჩვენგან განსხვავებულია, მაგრამ ჩვენგან რო განსხვავებულია, პრორუსებს გვეძახიან. აი ხო, რუსეთის დაშლა უნდა მაწყობდეს, როცა მე ვდგავარ ამ საფრთხის წინაშე, რომ შეიძლება თურქეთმა ოფიციალურად წაიღო საჭარის რეგიონი. ბატონო, ინტერესებში შედიოდა ისიც, რომ საკანონმდებლო ორგანოში დღეს ხედავთ წარმოდგენილს იმ პარტიებს, რომლებიც რეალურად ბუტაფორიებად არიან სამართლებრივ მოთავსებული და იმის იქით პარლამენტი კანონ შემოქმედობითობის გარეშე ეს ფრაზა უკვე გაცვეთილიც არის, შეიძლება ითქვას, ეს არის სახელწოდება, რომელიც უწოდა მოსახლეობამ, ქვეყნის მოსახლეობამ საქართველოს პარლამენტს, მეათე მოწვევის პარლამენტზე მაქვს საუბარი, სადაც ფაქტობრივად არანაირი კანონ შემოქმედობითობა არ მიმდინარეობს, არ არსებობს ის ინიციატივები თუ იდეები, რომლებსაც გნებავთ საპარლამენტო, გნებავთ უმრავლესობა, საკანონმდებლო უმრავლესობა წარუდგენს მოსახლეობას და ამ მიმართულებით წინ წაიყვანს ქვეყანას და სწორედ ამიტომ ბუნებრივია და რა თქმა უნდა, რომ მოსახლეობა უკმაყოფილოა მეათე მოწვევის პარლამენტის მუშაობით. ჩვენ ასევე ვცხოვრობთ ქვეყანაში, ისიც არ უნდა დაგვავიწყდეს და აღსანიშნავი ფაქტია გუშინდელი განცხადება ირაკლი კობახიძის, რომელმაც თქვა, რომ საქართველოს პრეზიდენტის საკითხზე უნდა მიმართოს საკონსტიტუციო სასამართლოს. გახსოვთ ალბათ, ბატონ გიორგი, ამის შესახებ ერთი თვის წინაც მიმდინარეობდა საუბარი აღნიშნულ საკითხზე, რომ საქართველოს ხელისუფლება, ირაკლი კობახიძე და წარმომადგენლები ქართული ოცნების ითხოვენ, რომ საქართველოს პრეზიდენტის უფლება მოსილება იყოს განსაზღვრული საკონსტიტუციო სასამართლოს დონეზე. სად მიუყავართ ამ პროცესებს რეალურად, როდესაც ქვეყნის ხელისუფლება საქართველოს პრეზიდენტის პირისპირ მიმართავს საკონსტიტუციო სასამართლოს და ამით ითხოვს, რომ უფლება მოსილება იყოს განსაზღვრული. რაღაც ერთპარტიულ მართველობამდე ხომ არ მივდივართ საბოლოო ჯამში, რომლის ჩამოყალიბება სურს ქართულ ოცნებას და ეს ხომ არ არის ამის ნათელი მაგალითი? თაცი, ახლა ერთპარტიული მართველობა თუ ვერ ვიგზენით აქამდე, ძალიან ცუდად ყოფილა საერთო ჩვენ. ესე იგი პოლიტიკაში ვერ ვერკვევით. ერთპარტიული მართველობა არის. კი, ეს დაფარულად, თუმცა ეს ხდებოდა კულუარულად ეს პროცესები დიდი ხნის განმავლობაში, მაგრამ ახლა უკვე საჯაროდ გამოფინეს ეს მოცემულობა. არა, ის თქმა მინდა, ერთპარტიული მართველობა არის უკვე დიდი ხანია. საერთოდ მე რომ მკითხოთ, მაგალითად, ახლა რესპუბლიკის ფორმატზე რომ გადავედით, ჩვენ დღეს რესპუბლიკა გვქვია, საპარლამენტო რესპუბლიკა გვქვია, ის მისკითხვა, თუ კი მე ვარ საპარლამენტო რესპუბლიკა, ორჯერ რატო ვატარებ პრეზიდენტის არჩევნებს? აი, უბრალოდ ის მისკითხვა. თუ უკვე გადავედი საპარლამენტო რესპუბლიკის მოდელზე, რატო ვატარებ ორჯერ კიდე ვატარებ საპრეზიდენტო არჩევნებს? ეს ხო ძალიან დიდი ხარჯია. ისთვის ვაკეთებ ამას? ანუ იმიტომ რომ ბოლომდე თვითონაც ვერ ჩამოყალიბდნენ როგორ უნდა მართონ ეს ქვეყანა. ეს ერთი. მეორე, მე რომ მკითხო ჩემი სუბიექტური აზრი, როდესაც შენ გაქვს ოკუპირებული ორი ტერიტორია, როდესაც მუდმივად გიწევს რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღება შენი ქვეყნისთვის, არ უნდა გადადიოდე საპარლამენტო რესპუბლიკის მოდელზე, უნდა იყოს საპრეზიდენტო რესპუბლიკა და უნდა ირჩევდეს ხალხმა, უნდა აირჩიოს ისეთი პრეზიდენტი, რომელიც მართლა ქვეყანას გამოიყვანს ამ გაჭირვებიდან. იმიტომ რომ საპარლამენტო რესპუბლიკა რას ნიშნავს? ეს ჩვენ საუბრობთ ერთპარტიულ მართველობაზე. ერთპარტიულ მართველობაში, როდესაც ბატონი ბიძინა ივანიშვილი რაღაცას წყვეთდა
და იყო თქვა მართლა მართველი იყო ეს იყო ერთი მიმართულება ეხლა იმდენად გაიშალა პატარ-პატარა კლანებად კი ემორჩილებიან თუ პირდაპირ ამას ეთქვის და ემორჩილებიან მაგრამ ბიზნეს ორგანიზაციას ბევრი რამე აღარ აინტერესებს და ისინი უკვე თავის თავზე არიან ორიენტირებულები მაგრამ თავის თავზე ორიენტაცია ნიშნავს ქვეყანას რაღაცა წაგლიჯო ხალხს რაღაცა წაგლიჯო და საკუთარ ჯიბეში ჩაიდო და სად იდება ეს ყველაფერი უკვე უკონტროლო გახდა ბიძინა ივანიშვილისთვისაც კი აქედან გამომდინარე საპარლამენტო რესპუბლიკას ვინ აკონტროლებს საპრეზიდენტო რესპუბლიკას აკონტროლებს პრეზიდენტი და საპარლამენტო რესპუბლიკას ვინ აკონტროლებს პარლამენტი პარლამენტში კონკრეტულად ვინ რამდენი კაცი 150 კაცი აკონტროლებს თუ ერთი კაცი ან ორი ან რაღაც დაჯგუფება, მე ისინი ერთმანეთს ეჩხუბებიან, რომ რატო შენ ნავთობის ბიზნესში რო ხარ, მე მინდა ოქროს ბიზნესი, მეც ავიღო ის რეგულება, არა, ოქროს ბიზნესში ის არის უკვე და მთელი. ანუ თქვენ გესმით, ხო? რომ საუბარი არ აქვს ჩვენ რეალურად საპარლამენტო რესპუბლიკაზე. ჩვენ ახლა დღეს ვართ ერთპარტიული მართველობის ქვეშ და ამას გინდა საპრეზიდენტო რესპუბლიკა დაარქვი დღეს. Da ginda saparlamento respublika. Mainz ver gamot am dachubebi. Batono Georgi, arts erti instituti agar darcha tavisupali am kveqanashi sasamartlo khelshi chaigdes. Mediis umetesobas khelisupleba akontroleps. Ar vitsi ra archevnebs verendobi. Ar sad ar aris samartlianoba praktikulad am mizezidan gamomdinare zustad. Archevnebidan gamomdinare, gamomdinareobs svadan archevne. Ase kveqnishi samartliani archevnebi chatarebis. Shemtkhovashi. სამართლიანი არჩევნები ჩატარების შემთხვევაში აი ეს ყველაფერი არ იქნებოდა. ხალხი აირჩევდა სამართლიანად აირჩევდა იმ პოლიტიკურ ძალებს რომელიც მათ სურთ და ის პოლიტიკური ძალა ანგარიშვალდებული იქნებოდა იმ ამომრჩეველთან რომელმაც აირჩია. მაგრამ დღეს შენ რომ წამართლებ ამომრჩევლის უდიდეს ნაწილს და მიიწერ ბუნებრივია ის ხალხიც უკმაყოფილოა შენს იმის წინაშე თვლი რომ ვალდებული არაფერ მე ხმა არ მოუწია შენ ისე წაართვე ეს ხმები და ასე შემდეგ ამიტომ ვართ ასე დღეში ასე რომ ქვეყნის შიგნით ძალიან რთული ვითარება ეკონომიკურ პროცესს გულისხმობდა ეკონომისტების და პროფესიონალების ვარაუდით აგვისტო-სექტემბერი იქნება როგორც ევროპისთვის ასევე საქართველოსთვის ძალიან მძიმე ჩვენ, როდესაც ვისმენთ ხოლმე მთავრობის ხდომებს, ასევე ვისმენთ პრემიერის განცხადებას და ეკონომიკური გუნდის განცხადებას, ყოველთვის ამბობენ იმას, რომ თურმე გუშინაც გააკეთა ღარიბაშვილმა ამაზე განცხადება, თურმე ეკონომიკა დუხს და ძალიან წინ მიდის ჩვენი ქვეყანა. რეალურად მართლა ისევ იგივეს ვამბობთ, რომ არ მიდის ეკონომიკა წინ და არ ეთყობა ეს გაჭირვებული მოსახლეობის ჯიბეს. იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს დედაქალაქში, სოფლებში დღითიდღე უარესდება მდგომარეობა როგორც ინფრასტრუქტურის კუთხით, ასევე სოციალური კუთხით, ეკონომიკური კუთხით და არ ეტყობათ მოქალაქეებს ის ზრდა, რაზეც მთავრობის მაღალჩინოსნები გამოდიან და მაღალფარდოვანი სიტყვებით გველაპარაკებია. ჩვენ ეს მაღალფარდოვანი სიტყვებით საუბარი კი არ გვინდა, საქმე უნდა მოსახლეობას, რომლებიც თავის ჯიბეზე, თავის სოფლის მეურნეობაზე აისახება ეს ყველაფერი, ხომ? აი ხო ხედავთ მოსავალზე რა ხდება, თუმცა ხელისუფლება დუმს სოფლის მეურნეობის მინისტრი რამდენი ხანია ამ თემებზე არ გაუკეთებია კომენტარი რა წუხებს გლეხს გამოვიდეს და გვითხრას თუ აქვს ზოგადად ამაზე ინფორმაცია. ხო, ვიცით ნათია რომ მოსახლეობის უმეტესობა ხორცს ვერ ყიდულობს, თევზს ვერ ყიდულობს, იმიტომ რომ ძალიან ძვირია, მაგრამ დღეს უკვე ბოსტნეულიც კი იმდენად გაძვირებულია, რომ აი ხელმიუწვდომელია უბრალოდ. იმიტომ რომ გაუძებდა. ზაფხულში კიტრი და პომიდორი შეიძლება ვერ იყიდოს პენსიონერმა, იმიტომ რომ 5-6 ლარი 7 იღირს პომიდორი. გაუძვირდა ადამიანებს ის რით სამუშავებენ მიწას, სასუქი, საწვავი, ყველაფერი. ერთადერთი კარგი რაც ქონდა ხელისუფლებას 3 წელი უფასო ხნათესვის პროგრამა და ნახა ალბათ ხელისუფლება როდესაც ხალხი ჩაერთო ამ პროგრამაში შემდგომ გაწყვიტა. იმიტომ რომ ძალიან ძვირი ღირს საწვავი. ხო ნახეთ როგორი გაძვირებული შეიძლება ვთქვათ ძვირი უჭდებათ ამ ადამიანებს ამ მიწის დამუშავება და თურქეთ დან შემოტანილი მაგალითად კიტრი რატომ უნდა ღირდეს უფრო იაფი ვიდრე ჩვენი მოყვანილი შესაბამისად ვერ ყიდულობს ვერ ყიდის ის გლეხი და უწევს ამ მოსავლის გადაღრა აი არის გამოსავალი მაგრამ ქვეყანაში კი ნამდვილად უფრო მეტად უნდა მიექცეს ყურადღება ეკონომიკურ პროცესებს და ეკონომიკურ პოლიტიკას და ჩვენ ხედავთ რომ ქართული ეცნების ეკონომიკურ პოლიტიკის შედეგებს იმკის მოსახლეობა ბატონო გიორგი თქვენ რას ფიქრობთ ამ პროცესებზე და რა არის გამოსავალი როგორც ილიამ და ნათიამ მიეკეს ეკონომიკა ბუნებრივია ჩვენი არ იზრდება და ვერც გაიზრდება, იმიტომ რომ არაფერი არ შექმნილა ახალი, ყველაფერი რაც იყო ის დაინგრა და დანგრევის დროს ეკონომიკა წინ ვერ მიდის, ეს ყველამ კარგად ვიცით, მაგრამ ნეიტრალიტეტი რატო არის საჭირო? აი დააკვირდით, მე მახსენდება მეორე მსოფლიო ომის დროს თურქეთი იყო ნეიტრალური, ბოლოს შეუერთდა ის მოკავშირეებს
საბჭოთა კავშირის და მის მოკავშირეებს, მაგრამ 4 წელიწადი იყო ნეიტრალური და თურქეთის ტერიტორიაზე, კერძოდ სტამბულში, ყველა ქვეყნის დაზვერვა, გერმანიის, ინგლისის, რუსეთის, ამერიკის, ხვდებოდნენ ერთმანეთს, ყველა იცოდა, ვინცა ცხოვრობდა თურქეთში, სტამბულში, სხვადასხვა სასტუმროში. Халхи чадиода დასასვენებლად გერმანიიდან. Ანუ იყო ნეიტრალური ქვეყანა. Ეხლა უყურეთ, რატო მოიყვანე ეს მაგალითი. Ჩვენ დღეს ვუერთდებით რომელიღაცა მხარეს. Ბუნებრივია, რომ იმ მხარეზე ყოფნის დროს ჩვენ იმ მხარის პოლიტიკას ვაწარმოებთ, ხო ესე? Და ეს პოლიტიკა და ეს რიტორიკა არის მტრული იმ მეორე მხარისთვის, ვის წინააღმდეგაც ამას ვიყენებთ. Რაც ბუნებრივია, კარგს არაფერს მოგვიტანს. Და თუ ჩვენ ვფიქრობთ ჩვენს ქვეყანაზე და ჩვენი ქვეყანა ტურიზმზე მეტნაკლებად არის დამოკიდებული. ვისაც უნდა რომ ჩამოვიდეს საქართველოში, უნდა ესმოდეს. Და ეს არის ყველაზე დიდი მიღწევა, თუ კი ამას მივახცევთ ბუნებრივად. ეს იქნება ყველაზე კარგი მიღწევა. თუ კი საქართველოში ნებისმიერი ქვეყნიდან, კუთხიდან ჩამოვა ადამიანი და მას ეცოდინება, რომ არავინ არ დააძალებს, როგორც მაგალითად ზოგიერთი ბანკი რო აძალებს, ხელი მოაწერე, რომ რუსეთი არის ოკუპანტი მთელი და მე მოგემსახურები. Თუ არავინ არ დააძალებს მხარე აირჩიოს და მიიღოს მხარე, თუ ყველა ჩამოსული იქ უკრაინელი იქნება თუ რუსი, ერთმანეთს არ დაუპირისპირდება, იმიტომ რომ ჩვენთან ეს აკრძალულია ნეიტრალური ქვეყანა ვართ. Машин აქ ტურიზმი გაიზრდება 10 ჯერ და შეიძლება 100 ჯერაც გაიზარდოს ტურისტული დინება საქართველოში. Რატო? იმიტომ რომ ყველას უნდა რომ უსაფრთხოდ იგრძნოს თავი. თუ მე ხო მეცოდინება რომ საქართველოში სადმე რუსულად თუ დავილაპარაკებ, შეიძლება დედამაგინონ და მცემონ, ბუნებრივია რომ მე იქარჩავო. რა თქმა უნდა. Და რატო უნდა ვიყოთ ჩვენ ვიღაცის მხარე? Კარგი, ზოგს გონია რომ რუსეთი ცუდია, ზოგს გონია რუსეთი კარგია. მაგრამ ადამიანებს შეურაც ყოფა უნდა მიაღწიოს. ზოგს ესე გონიათ, მაგრამ გეგონოთ, კაცო, არ არის პრობლემა, ანუ შენ შენ აზრზე დარჩი, ის თავის აზრზე დარჩება და ნუ შეხვალთ ამ პოლიტიკურ პოლემიკაში. ეს არის საქართველო, აქ ეს არის აკრძალული და კანონით უნდა იყოს დასჯადი. თუ კი ჩვენ ვნახავთ, რომ პოლიტიკურ ნიადაგზე ორი ადამიანი ერთმანეთს ეჩხუბება, მე გულისხმობ ჩამოსულებს. ეს უნდა იჟებოდეს კანონით, ანუ უნდა დავაჯარიმოთ და მაშინ შეიძლება ეცოდინებათ, რომ არ შეიძლება საქართველოში პირველ რიგში რო ჩამოდიხარ სტუმრად აქ, ქართველებს უნდა სეპატივი და არ უნდა ყვიროდე სლავა უკრაინე, რომ და არ უნდა დარბოდე უკრაინის დროშები და ყველგან არ უნდა იყოს გამოფენილი უკრაინის დროშა იმაზე მეტად, რაც საქართველოს დროშებია გამოფენილი და უკვე ვეღარ ვარკვევ საქართველოში ვარ თუ უკრაინაში. ანალოგიურად რუსეთზეც არ უნდა ატეხო ერთი ამბავი, რომ აი კარგი იყავით წნარად, ანუ ყველა უნდა იყოს დამშვიდებული პირველ რიგში, ქართველებს უნდა სეპატივი აქ რო ჩამოდიხარ. აი ეს არის ამოცანა, რომელსაც უნდა ვახწევდეთ წესი, რომ გავზარდოთ ტურისტული ნაკადი. Ადამიანებს შეურაცხყოფა სწორედ რუსეთიდან ჩამოსულ მოქალაქეებს და რა ხდებოდა ჩვენს ქუჩებში, ეს ძალიან კარგად გვახსოვს. ხო, გარკვეულწილად იყო ასეთი ცალკეული შემთხვევები, ნათია ჩვენ სიუჟეტი გვაქვს მომზადებული და აი ამ თემებთან დაკავშირებით, რაც ეკონომიკურ ვითარებას და ქვეყანაში ზოგადად შექმნილია. ეს არის ერთ-ერთი გზა, ანუ ტურისტული ნაკადის გახსნა, ეს არის ერთ-ერთი გზა. ვიდრე სიუჟეტს გავუშვებთ, მე ცნობის სახით ვიტყვი, რომ მაისის თვეში რუსეთიდან 64000-მდე მოქალაქე შემოვიდა. 60-დან 64000-მდე, ზუსტი რიცხვი არ მახსოვს. პირველ ადგილზეა თურქეთი, მეორეზე რუსეთი საქართველოში შემომსვლელთა რაოდენობით. კი, ჩვენ დავიწყეთ გადაცემა იმით, რომ ქვეყანაში ყველა პროცესი რეალურად არის დაპაუზებული, პოლიტიკური პროცესებზე მოგვსაუბარი, რა თქმა უნდა, გნებავთ ეკონომიკური მიმართულებით, გნებავთ სასამართლო სისტემით და სწორედ ამ თემაზე ნათია ცავას აქვს ნამდვილი ამბების ჟურნალისტ მომზადებული სიუჟეტი, რომელსაც მაყურებელს პირდაპირ ეთერშთავაზობთ. ეკონომიკური და პოლიტიკური კრიზისი, ჩამოშლილი სახელმწიფო ინსტიტუტები, არსებული მძიმე პოლარიზებული გარემო და უმოქმედო საკანონმდებლო ორგანო. ეს იმარასწორი პოლიტიკის შედეგია, რომელიც ქართულმა უცნებამ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად 10 წლის განმავლობაში გაატარა. პროცესები იქამდე მივიდა, რომ საპარლამენტო მართველობის ქვეყანაში საკანონმდებლო ორგანო ფუნქციების გარეშე დარჩა. ამ ყველაფერს კი შესაძლოა სულ რამდენიმე კვირაში ევროკავშირის მხრიდან გაერთიანებაში გაწევრიანების საკითხზე უარიც დაემატოს, რაც პოლარიზაციას ხელს კიდევ უფრო შეუწყობს. არსებულ მძიმე რეალობაზე საუბრობენ რიგითი მოქალაქეებიც, ადამიანები, რომელთა ინტერესებით პარლამენტში პირველ ადგილზე უნდა იყოს, ხელისუფლების მხრიდან თავს დავიწყებულად მიიჩნევენ. თვლიან, რომ ხელისუფლებას და მათ ეგრეთ წოდებულ მთავარ ოპოზიციურ პარტიას ხალხი საერთოდ არ აინტერესებს და მათი მთავარი მიზანი მხოლოდ ძალაუფლების შენარჩუნებაა. ყველანაირი კრიზისია.
ეკონომიკური და პოლიტიკური. ხედავდა ორი გარეშე არჩევნებში. თუ არ გააყალბეს ისე, რა თქმა უნდა, უკეთესობისკენ იქნება. ჩემი შეხედულებით ეკონომიკური და პოლიტიკური კრიზისი პოლიტიკური არის, იმიტომ რომ 35 წელია უკვე ამ პოზიცია ოპოზიციამ ვერ გამონახეს საერთოენა. Ერთი რაღაც ინტერესები კი არ უნდა ამოძრავებდეს, არამედ ქვეყნისათვის სასიკეთო ნაბიჯები უნდა გადაგდო. ხელახალი არჩევნები იმ შემთხვევაში მიმაჩნია, მე მიზანშეწონილი და აუცილებლად, თუ მესამე ძალა გამოვა. მესამე ძალა, ეროვნული ძალა, რომელიც ქართველი ხალხის და საქართველოს ინტერესებს გაატარებს. კრიზისზე მეტი არის. იქცევა ქვეყანა თვალიდან ხელშუა. ადამიანი, ვისაც ქართველობა უყვარს და საქართველო უყვარს. ქვეყანაში არსებულ მძიმე პოლიტიკურ კრიზისზე და ეკონომიკურ სიდუხჭირეზე საუბრობენ პატრიოტთა ალიანსში. პარტიის პოლიტიკური მდივანი გიორგი ლომია გვეუბნება, რომ გამოსავალი რიგგარეშე არჩევნებია, თუმცა არჩევნების ჩატარება ახლა ყველაზე მეტად ქართულ ოცნებას აწყობს. ამის მიზეზად პოლიტიკოსი იმ არათანაბარ კონკურენტულ მოცემულობას ასახელებს, რომელშიც პოლიტიკური პარტიები იმყოფებიან. ვადამდელი არჩევნები სავარაუდოდ დაინიშნება, იმიტომ რომ თვითონ ამ შემთხვევაში ხელისუფლებას აწყობს, ვინაიდან ხელისუფლება თვლის, რომ ოპოზიცია არ არის მზად, ღირსეულად წარმოჩნდეს ვადამდელ არჩევნებზე და რაღაც კონკრეტული ბარიერები გადალახოს სხვადასხვა პარტიას გულისხმობ. ვადამდელი არჩევნები რა თქმა უნდა საჭიროა, მაგრამ ოპოზიციის მომზადებაც არის საჭირო, რომ ღირსეულად შევიდეს ამ უთანასწორო ბრძოლაში ხელისუფლებასთან და მისი კუთვნილი ადგილები თუ არა, ბევრად მაინც არ წააგოს და არ მისცეს საშუალება ხელისუფლება ქართულ ოცნებას იყოს უმრავლესობაში პარლამენტში. ანუ ამოცანა არის კოალიციური მთავრობა. საარჩევნო კოდექსის შეცვლის გარეშე ვადამდელი არჩევნების ჩატარების აზრს ვერ ხედავენ არა საპარლამენტო ოპოზიციაში. დავით ჭიჭინაძე ყურადღებას იმ უსამართლო კოდექსზე ამახვილებს, რომლითაც დღეს ქვეყანაში არჩევნები ტარდება. დღის წესრიგში რიგგარეშე არჩევნები მე ფიქრობ მხოლოდ იმ შემთხვევაში უნდა დადგეს, თუ მოწესრიგდება საარჩევნო გარემო. და ყოველივე ეს როცა მოწესრიგდება, მე რა თქმა უნდა, კიდაც რიგგარეშე იყოს, კიდაც რიგით იყოს, უკვე არჩევნები მართლა არჩევნებს დაემსგავსება. დღევანდელი გადასახედიდან აი ამ პირობებში და მით უმეტეს ოპოზიციის ესეთ უსუსულ მდგომარეობაში ცრვები არ მოხდება. ანუ ხალხმა უნდა იწამოს და ის ხალხი ამ ოპოზიციას არ იწამებს მით უმეტეს ამ პირობებში, როდესაც ძირითადად საარჩევნო კომისიების მეშვეობით ყალბდება. პროცესებს განსხვავებულად აღიქვამენ საპარლამენტო ოპოზიციაში. მას შემდეგ, რაც პარლამენტის სავარძლები მათ კარგად მოირგეს, ამბობენ, რომ ვადამდელ არჩევნებზე საუბარი დღეს უკვე დაგვიანებულია. მიაჩნიათ, რომ არჩევნებით ქვეყანაში პოლიტიკური სურათი მაინც არ შეიცვლება. მე ვინაიდან გულშემატკივრობ საქართველოს ეს სტატუსი მიანიჭონ, ცუდზე არ ვფიქრობ, ამიტომ ამ წუთას არ წარმომიდგენია ის ვერსია, როდესაც ჩვენ დამოუკიდებლად არ გვაძლევენ, აძლევენ ჩვენს პარტნიორებს, უკრაინელებს და მოლდოველებს და შენ მით უმეტეს ვერ წარმომიდგენია შემდეგი მოვლენები, რა შეიძლება მას მოყვეს. ჩემი აზრით ახლა არავის არ აწყობს ვადამდელი არჩევნები, თუნდაც იმ გარემოების გამო, რომ 2024 წელს მაინც უნდა ჩატარდეს ახალი არჩევნები. ფიდან გამომდინარე, რაც უფრო დრო გადის, მით უფრო აზრს კარგავს ახალი ვადამდელი არჩევნების მეთქო. მართლ პარტიაში კარგად იციან, რომ საკანონმდებლო ორგანო ხალხის ინტერესებს არ ემსახურება, თუმცა პოლიტიკურ კრიზისს არ აღიარებენ. ძალაუფლებას ჩაბღაუჭებულები ჩვეული რიტორიკით ამტკიცებენ, რომ ქვეყანაში 2024 წლამდე ვადამდელი არჩევნები არ ჩატარდება. იმ შემთხვევაში, თუ ქვეყანა ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსს ვერ მიიღებს, ხელისუფლება არ გამორიცხავს, რომ ოპოზიციამ ფაქტის სათავისოდ გამოიყენოს. არადა ეს ის ოპოზიციური პარტიაა, რომლის მხრებით თრევაც კობახიძემ საზოგადოებას ჯერ კიდევ არჩევნებს ბამდე დაუანონსა. მცდელობა გარკვეული პოლიტიკური ჯგუფების მხრიდან მუდმივად არის მოთხოვნა არჩევნების, თუმცა არჩევნები როცა დგება, ეს ჯგუფები ვერავითარ შედეგს ვერ ახდენენ, ყოველ შემთხვევაში იმ შედეგს, რაც მათთვის საზრუელი იქნებოდა. ვადამდელი არჩევნები არ იქნება, არჩევნები არის 2024 წელს შანიშნული და იქნება 2024 წელს. რაც შეეხება კანდიდატობის სტატუსის მინიჭების საკითხს და ამ თემის გამოყენებას პოლიტიკური
ვიწრო პოლიტიკური მიზნებისთვის. Მე მგონია, რომ ეს ამ საკითხში განსახილული, ამ წრილში განსახილული საკითხი საერთოდ არ არის. Პოლარიზებული გარემოს გაღრმავების საფრთხეებს ხედავენ ანალიტიკურ წრეში. ნიკა ჩიტაძის აზრით, ხელისუფლებას არსებული რეალობა კარგად აქვს გაცნობიერებული და ევროკავშირის უარისთვის ნიადაგს წინასწარ ამზადებს. Საფრთხე იმისა, რომ თქვა პოლარიზაცია გაღრმავდეს, არსებობს. ვინაიდან და რადგანაც თქვა დღეს ირაკლი კობახიძე, იგივე თქვა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი და ქართული ოცდების ლიდერები გარკვეულწილად ცდილობენ, რომ აი საზოგადოებაში, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებულ ყოფილიყეს, ან გავრცელებულ ყოფილიყეს აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ სწორედ ოპოზიცია უშლის ხელს საქართველოს ევროპულ სტრუქტურებში ინტეგრაციის პროცესს. ბატ ასე ვთქვათ, თავიდანვე დაიჭირეს თადარიგი, რომ თუ ვთქვათ, საქართველოს არ ენიჭება კანდიდატის სტატუსი, შესაბამისად ყველაფერ დაბრალდეს ოპოზიციას. ფაქტია, რომ ქვეყანაში არსებული ვითარება ყველა მიმართულებით მძიმეა. ხელისუფლება თავს მაინც კომფორტულად გრძნობს და ძალაუფლების შენარჩუნებისთვის ყველაფერს აკეთებს. ამ უკანასკნელი სურვილის დასაკმაყოფილებად კობახიძის პარტია მთავარ ოპოზიციად დამნაშავე ნაციონალური მოძრაობაც კი არჩია. შესაბამისად პარლამენტში მყოფი პოლიტიკური პარტიების მთავარი ინტერესების ხაზი, რომ პირადი სურვილების დაკმაყოფილებაზე გადის, ეს არაერთხელ დადასტურდა. იმ ფონზე, როდესაც ქვეყანაში ეკონომიკური ვითარება მძიმეა, პრინციპში ამ სიუჟეტში ზუსტად ამ თემებზე იყო საუბარი, არ გვაქვს სამართლიანი სასამართლო, არ ტარდება სამართლიანი არჩევნები, აქტიურად მიმდინარეობს მსჯელობა იმაზე, რომ ჩვენმა ქვეყანა უნდა მიიღოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. მიგაჩნიათ თუ არა, რომ ეს მოხდება საერთოდ და როგორ უყურებთ ევროინტეგრაციას? რა პოზიტიური და რა უარყოფითი მხარეები აქვს ამ პროცესს? Საქმე იმაში, ელია, რომ ჩვენი სტატუსის მიღების, არ მიღების საკითხი ლოგიკასთან დაკავშირებული, ანუ ჩვენს ლოგიკასთან არ არის დაკავშირებული. ეს არის დაკავშირებული იმ ლოგიკასთან, თუ რამდენად ჭირდება კონკრეტულ პოლიტიკურ დაჯგუფებას, რომელიც მართავს ამ ევროკავშირსაც, ჭირდება ამ დაჯგუფებას, რომ ჩვენ კანდიდატის სტატუსი მივიღოთ ან არ მივიღოთ, და ამას ბუნებრივია ეს იხსნება იმით, რომ რამდენად საჭიროა კანდიდატი ქვეყანა, როგორც არის საქართველო მაგალითად კავკასიის რეგიონში, რომელიც იქნება მუდმივად დაპირისპირებული რუსეთთან, ან თუ იქნება ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი მქონე ქვეყანა და არ გააღიზიანებს რუსეთს ამ შემთხვევაში რა, და რო გააღიზიანებს ამ შემთხვევაში რა იქნება. ანუ ყველაფერი არის დამოკიდებული იმას, რამდენად ჭირდებით ჩვენ აქ და რა როლში ვჭირდებით. თორე აქამდე, აი ხლა ევროპარლამენტარებმა მოგწერეს წერილი ფაქტიურად, საქართველოს მიწერეს, საქართველოს მოსახლეობას, სადაც ისინი წერენ, რომ საქართველოს მოსახლეობამ უნდა მიიღოს სწორი გადაწყვეტილება, უნდა შეუერთდეს იმ დიდ ოჯახ, ევროპულ ოჯახს და ასე შემდეგ, და ეს ოლიგარქის ხელში კი არ უნდა აღმოჩნდეს, არამედ ხალხის ესე ვთქვათ, ჯილდოთ უნდა დარჩეს. მაგრამ თუ თქვენ დღეს, აი ამასაც წერენ, თუ თქვენ დღეს ვერ მიიღებთ იმ შედეგს, რა შედეგსაც ელოდებით, ანუ გული აგიცრუვდებათ, მომავალში ბუნებრივია კიდე გადაეხედება ამ საკითხს და შეიძლება მომავალში თქვენ აღმოჩნდეთ ან კანდიდატის სტატუსში, ან მე უკვე წევრის სტატუსში და ასე შემდეგ. ანუ ამას თან წერენ, ხვდებით, ევროპარლამენტარები. ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ თვითონაც კარგად ესმით, რომ ეს ყველაფერი დამოკიდებული არა იმ ქვეყნებზე, ვინც რეალურად იღებს გადაწყვეტილებას, არამედ იმ მიზანზე და კონკრეტულად რა მიზნიდანაც და რა შედეგს ელოდება მართველი გუნდი, რომელიც მართავს მთლიანად ამ პროცესს. ეს არის და ეს. აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ ჭირდებით აქ, როგორც ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი მქონე ქვეყანა, რომელიც მუდმივად დაუპირისპირდება და მათ ეს ეცუდინებათ, რა ქვია, ამ რეგიონში მუდმივად დაუპირისპირდება რუსეთს, მაშინ შეიძლება მიიღონ ეს გადაწყვეტილება, თუმცა ამ შემთხვევაში შეიძლება ისიც ფიქრონ, რომ ამ გაღიზიანებით თუკი რუსეთი შემოგვიტევს, უკვე ევროკავშირზე შეტევა და ევროკავშირმა ასე დღეში თავი არ უნდა ჩაიგდოს. თორე პირდაპირ გვეუბნებიან, რომ თქვენ გაცილებით უფრო წინ იყავით, ვიდრე ბალკანეთის ის ქვეყნები, რომლებიც გახდნენ წევრები. და ისმის კითხვა, თუ ჩვენ წინ ვიყავით, მაშინაც ნატოს კუთხითაც რატო იღებთ ხვებს და ჩვენ არა? იმიტომ რომ განა ის არის პრობლემა, რომ ჩვენ არ ვართ მზად? არა, როგორც გითხარით, ბევრი სხვა ქვეყანა, რომელიც არ იყო მზად, მიიღეს. არა,
იმიტომ რომ ჩვენ სხვა რამისთვის ვჭირდებით, ის ქვეყნები სხვა რაღაცაში ჭირდებოდნენ და ეს სხვა რაღაცა ბუნებრივი არის მუდმივად ჩვენი სპეკულირება და ჩვენი გამოყენება რუსების წინააღმდეგ. ჩვენ უნდა მივხვდეთ, გვინდა თუ არა რუსას დღეში კიდე აღმოჩნდეს ამ დასავლეთის ინტერესია რომ საქართველოს და ნიშნაერი ქვეყნები გამოიყენოს და სათავისოდ წარმართოს მათი შიდა პოლიტიკა თუ საგარეო ეს ფაქტი ამაში გეთანხმებით. გარდა ამისა უკრაინაში ამ წუთას მიმდინარეობს ომი მოლდოვას როგორც საქართველოს აქვს დროებით დაკარგული ტერიტორიები ევროპისთვის ახლა ჩემი აზრით ძალიან დიდი თავის ტკივილი იქნება ამ სამი ქვეყნის ევროკავშირის წევრობის სტატუსის ფარგლებში მოქცევა და ეს ჩემი აზრით წარმოუდგენელია. თუმცა ვისურვებდი რომ საქართველოს იყოს ევროკავშირის წევრი, მაგრამ არა იმ ფსევდოღირებულებებით, რასაც აქ ზოგიერთი ორგანიზაცია თავს გვახვევს და მე მგონი ხშირ შემთხვევაში ეს ღირებულებები სულაც არ არის ხომ ევროპული. როგორცაც მაგალითად მედიის ნაწილი და არასამთავრობო სექტორის ნაწილი გვეუბნება რომ ეს არის ლიბერალიზმი, ეს არის დემოკრატია, ეს არის თავისუფლება და პირიქითი ქცევიან არადა. აი ხო ხედავთ ილია, მაგალითად აი აქ უკვე მე და თქვენ შორის ჩამოყალიბდა და განსხვავებული აზრი, ხო? მე ვამბობ, რომ მე არ მინდა ევროკავშირის წევრობა ამ ეტაპზე და რატო? იმიტომ რომ ის კონკრეტული ის მოთხოვნები, რაც და ის ვალდებულებები, რასაც დაგვაკისრებს ევროკავშირი, მე არ მინდა რომ ჩემმა ქვეყანამ ეს ვალდებულებები ასრულოს. იმიტომ რომ მან უკვე ჩემს რელიგიას, რწმენას, ჩემს ადაწეს, ჩემს ისტორიას შეეხებიან ისე რომ ხვალ შეიძლება საქართველოს უკვე აღარ იყოს ის საქართველოს. მაგრამ მე მინდა მე ვიმდომებდი ასე თქვა ევროკავშირის წევრობას იმ შემთხვევაში თუ კი საფრანგეთში კონსერვატიულმა ძალებმა გაიმარჯვონ თქვა და მიაღწიონ იმ კონკრეტულ შედეგს, რაზედაც საუბრობს თუნდაც მარი ლეპენი, ხო? გერმანიაში ასევე კონსერვატიულმა ძალებმა და ის გერმანია იყოს, რა გერმანიაც იყო, რომელიც პირველ რიგში საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე მოქმედებდა და არა შეერთებული შტატების ან რომელიმე სხვა. საფრანგეთი იქნება ასეთი, იტალია, აი მაშინ ევროკავშირობა, ევროკავშირში გაწევრიანება ბუნებრივია ჩვენ გვენდომება, რატო? იმიტომ რომ ჩვენ გვეცოდინება, რომ ჩვენს შევინარჩუნებთ ჩვენს იდენტობას. ეს არის და ეს. და დღეს როდესაც ამის საფრთხე დგება, რომ მე შეიძლება ხო იდენტობა დავკარგო, არ მინდა მე გაწევრიანება. ბატონო გიორგი, ეს საფრთხე ბრიტანეთმაც კი იგრძნო, რომელიც ძირძველი ევროპაა, ხო? და თქვა რომ არ მინდა ეს და გავიდა ევროკავშირიდან. მან კიდე ეკონომიკური საფრთხე იგრძნო და უკვე იგრძნო ის, რომ მისი ფუნტ სტერლინგი უფასურდება ევროსთან შედარებით და აქედან გამომდინარე ბუნებრივია რომ ყველა ისო თავისი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე დიდი ბრიტანეთი გავიდა ევროკავშირიდან, მაგრამ ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც პირველ რიგში უნდა ზრუნავდეს იმაზე, თუ როგორ შევინარჩუნოთ ჩვენი იდენტობა, როგორ გავაძლიეროთ ჩვენი ეკონომიკა და როგორ შევინარჩუნოთ კეთილ მეზობლური ურთიერთობა ჩვენს მეზობლებთან და ქვეყნის მსოფლიოს სხვა ქვეყნებთან. დიდი მადლობა გიორგი, ამოიწურა პირველ ბლოკისთვის განკუთვნილი დრო ილიამ. განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ეს ეროვნული ღირებულებები და ეროვნული იდენტობა დიდი დარტყმის ქვეშ არის დღეს საქართველოში. მადლობა ყურადღებისთვის, მომშვიდობებით ბატონ გიორგის, ჩვენ კი რამდენიმე წუთში დავბრუნდებით მომდევნო სტუმრებთან ერთად.